მე მგონი ერთი კვირაა, რაც ევროპაში იყავით, ნიკა მელია, ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეა, ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა, რომ მოხვედით ჩამოსვლისთანავე, დღეს გამთენია ეს აეროპორტში ჩვენი ჟურნალისტების მეშვეობით ნახეთ, რომ ჩამოხვედით. ნიკა, პირველ რიგში გითხარით თქვენი შტაბ-ეშტილებები, მართლა მთელი ქვეყანა ველით როგორი იქნება ვერდიქტი პოლიტიკური ევროკავშირის უმაღლესი პოლიტიკური საკანონმდებლო ორგანოსი, როგორც არის ევროპარლამენტი. ჩვენ ვიცით, რომ პროცედურულად ამას შემდგომში უნდა მოყვეს კიდევ სხვა დონეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ამ პოლიტიკური ჯგუფების მიერ მიღწეული კონსენსუსი საქართველოს პერსპექტივასთან მიმართებაში იქნება ეს ძირითადი ხაზი, რომელიც უკვე კონკრეტულ გადაწყვეტილებაში აისახება. გითხარით თქვენი შეხვედრების შედეგად რა შტაბ-ეშტილებები დაბრუნდით საქართველოში? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მოჭრილად და გარკვევით რომ თქვა დასაწყისშივე ჩვენი კანდიდატობის მონიჭება არ მონიჭების საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშაც კი არ იდგებოდა და არ დადგებოდა მინიმალურად ნორმალური ტიპის ხელისუფლება რო ყოლოდა ბოლო წლების განმავლობაში. აი ეს შტაბ-ეშტილება დამჭა მკაფიოდ და რატო? იმდენად მოწადინებულია დღეს შენი ყველაზე გულმხურვალი უცხოელი პარტნიორი გულშემატკივარი რომ ამ გზაზე მიუხედავად ნაკლოვანებებისა ახლაც დაგეხმაროს რომ გინდა არ გინდა ფიქრობ რომ რა იქნებოდა მათი პოზიცია და დამოკიდებულება და მიდგომა იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლება მათთან იმუშავებდა ბოლო 4-5 წლის განმავლობაში ძალიან მჭიდროდ და აღებულ ვალდებულებებს შეასრულებდა. კაფიოდ თვალშისაცემი არის ნამდვილად ევროპის მხრიდან რუსეთისადმი ლოიალობის პოლიტიკის დასრულება, ეს ახალი არის ნამდვილად ევროპული პოლიტიკოსების მხრიდან, ისინი განსხვავებით ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამისი ბიუროკრატებისგან ყოველთვის ცდილობდნენ რომ დაშოშმინების მეთოდები და ტექნოლოგიებით ემუშავათ პუტინის რუსეთთან, მაგრამ ახლა ევროატლანტიკური სივრცის ამ ორმა სუბიექტმა, ევროპამ და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თითქმის ყველა მნიშვნელოვან საკითხის გარშემო გამონახეს საერთო ენა და აქაც დასანანია, რომ ხელისუფლება, რომელიც დღეს ჯერ კიდევ მართავს ჩვენს ქვეყანას და წარმოადგენს ოფიციალურ დონეზე სახელმწიფოს, არ იყენებს, არათუ ვერ იყენებს, არ იყენებს ამ შესაძლებლობას, როდესაც ეს სინქრონიზაციას და მათ პოზიციების თანხმდრა დიწილად მაინც განაპირობა უკრაინელების გამბედაობა, უკრაინის პოლიტიკური ხელმძღვანელობის და ასევე უკრაინის თავდაცვის ძალების და მოსახლეობის. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ სამწუხაროდ კიდევ ერთი ეროვნებით ქართველი დაიღუპა დღეს უკრაინაში ბრძოლაში. დიდება მართლაც გმირებს და ჩვენ დეტალური ინფორმაციას გადაცემის მსვლელობის დროს მივაწვით ტელემაყურებელს, მაგრამ ჩემი კითხვა უკავშირდება შემდეგს. თქვენ მონაწილეობას ღებულობდით მათ შორის ევროპის სახალხო პარტია ქრისტიან-დემოკრატების ყრილობაზე, სადაც უკრაინელებიც, უკრაინული დელეგაციაც, მათი პარტიული დელეგაციებიც იყო წარმოდგენილი. აი უკრაინელებთან ერთად ალბათ შეხვედრის საშუალება კი ჰქონდათ, მაგრამ თქვენი მიდგომა რამდენად სინქრონიზებული იყო? თქვენი, ანუ ქართველების, მოლდოვას წარმომადგენლების, უკრაინელების და უკრაინელების პოზიციას და მხარდაჭერას. ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამ ვითარებაში ხა ოპოზიცია არ ამიტომ რომ ხა ოპოზიციას წარმოვადგენ და არა მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობაზე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში, მე ვფიქრობ ყველაფერს აკეთებს, რაც არათუ შესაძლებელია, შეუძლებელიც არა, რაც აუცილებელია, ყველაფერს ვაკეთებთ. სამწუხაროა, რომ არანაირი სინქრონიზაცია ახლა სახელმწიფო დონეზე არ არის მოლდოველებთან და უკრაინელებთან ერთად რომ მოხდეს აი ამ საკითხის პედალირება იქ სადაც საჭიროა ერთობლივად, თუმცა არც თუ ისე უმნიშვნელოა რომ ოპოზიცია დაუღალავად ცდილობს დარჩენილი 2 კვირა და იცით თუ საბოლოო პასუხი 24 რიცხვში იქნება, ჩვენ 24 ივნისს გვეცოდინება თუ რა საბოლოო გადაწყვეტილება მიიღო დასავლელმა ჩვენმა პარტნიორებმა, დასანანია რომ 2 კვირით ადრე ევრო კანდიდატის სტატუსის განსაზღვრამდე სამწუხაროდ ხედავთ მზარდ კამპანიას იმ ყველაზე დიდ და გულმხრივ ხარდაჭერების
წინააღმდეგ, რომლებსაც სხვანაირად პირიქით უნდა ემუშავებოდეს ხელისუფლება, ხომ? დაწყებული ევროპარლამენტის წევრებიდან გაგრძელებული სხვადასხვა ევროსტრუქტურების ბიუროკრატებით. ამიტომ აი ამ კონტექსტში, როდესაც თვალყურს ვადევნებთ ამ არანორმალურ ვითარებას, რაც ჩემი საზრით მიმაჩნია, რომ ეს არ არის უკვე ქართული ოცნების ნაკლი. ეს არ არის ნაკლი. ეს არის მანკი ქართული ოცნების, რომელსაც ბევრი არაფერი არ გამოასწორებს, თუ არა რეალურად ოპერაციული ჩარევა სხვა გადაცემის საგანი და განხილვის საკითხი შეიძლება გახდეს და ახლა ვერ მოვასწრებთ. ვინაიდან ამათი დამოკიდებულება ჩვენი ევროპელის პარტნიორების მიმართ არის მიზანმიმართული, რაც უფრო ნაკლები ღერჩება ხარისხს ბრალდებებისა, კორუფციაში, კრიმინალად მონათლა, პრაქტიკულად ყაჩაღებად მონათლა იმ ადამიანების, ვისთანაც ერთად უნდა ისხენ საერთო მაგიდასთან და ვჟელობდნენ თუ რა შანსი არის კიდევ დარჩენილი რომ კაპიტალიზირდეს მაქსიმუმ ვადევნებთ თვალყურს იმასაც ვადევნებთ. ამიტომ ამ პირობებში რა თქმა უნდა უურულოდ ნამდვილად ჩვენი ევროპული მომავალი ამ ეტაპზე არ გამოიყურება, უბრალოდ ხელისუფლება, რომელიც საპირისპირო დაკეთებს, შეუძლებელია რომ ჩანდეს ნათელი მომავალი, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორები გაითვალისწინებენ და ამაზე გქონდა ბევრი საუბარი, გეოპოლიტიკურ ვითარებას და კონტექსტს. აი ამ საუბრის შინაარსზე რა შეგიძლიათ გვითხრათ? თავად და ეს კულუარული საუბრებიდან არა მარტო სატრიბუნო, ასე ვთქვათ. მათ კარგად ესმით, რომ დღეს საქართველოსთვის უარის თქმა ეს ნიშნავს რუსული გავლენის სფეროში ამ ქვეყნის დატოვებას, რაც უბრალოდ დაუმსახურებელი და უსამართლო იქნება და მათ ინტერესებშიც არ არის. აქამდე მათთვის იყო განცდის გაურება ქართული ოცნების შემყურე და ამბივალენტური შეგრძნებები ჰქონდათ და ვერ იგებდნენ რას აკეთებს ქართული ოცნება. სულ უფრო და უფრო მეტი და მეტი ადამიანი ყოველდღიურად წუნდება, რომ ეს არის განზრახული კამპანია, რომელიც გულისხმობს ქართული ოცნების მხრიდან ოღონდ ეს კანდიდატის სტატუსი არ მიენიჭოს მათ. სხვაგვარად ისინი ამ ყველაფერს ვერ იგებენ. თუ სიმართლე გვაინტერესებს რომ თქვა რა ხდებოდა დახურულ კარს მიღმა ამ მიმართულებით, დიახაც ეს ემოციები და ეს მოსაზრებები არსებობს. ყოველ შემთხვევაში მინიმუმ სიმართლე უნდა ითქვას, ვერ აიხსნა სხვაგვარად ევროპარლამენტარების მხრიდან, მათ შორის მათივე პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლების მხრიდანაც, რომელთანაც ასევე მქონდა მათგანთან მქონდა მე შეხვედრა, წარმოუდგენელია ისმენდნენ თავიანთი კოლეგების წინააღმდეგ ბრალდებებს, რომელიც გულისხმობს მაგალითად ყაჩაღობაში ბრალდებას და კორუფციაში ბრალდებას. ხო, ახლა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ რა კამპანია ხორციელდება წლების განმავლობაში და ზოგადად ოპოზიციის წინააღმდეგ ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში, მაშინ, როდესაც როგორც უკვე ვთქვი, უნდა განისაზღვროს საბოლოოდ ევრო კანდიდატის სტატუსი ჩვენთვის, ისეთივე გაშმაგებული კამპანია გააჩაღეს ევროპის ყველაზე მსხვილი პარტიის წინააღმდეგ, ხომ? რო არა ევროპის მთავარი სახალხო პარტია, რომელსაც მინდა ძალიან მოკლე დეტალურად ძალიან მოკლედ საზოგადოებას აუხსნა ვიზებს საუბრობთ. სახალხო ევროპული პარტია, ანუ IPP, ეს არის პარტია, რომ არა ის ჩვენ დღესაც არ გვექნებოდა მაგალითად აღმოსავლეთ პარტნიორობის პლატფორმა, რომ არა ის პარტია ჩვენ არ გვექნებოდა ვიზა ლიბერალიზაცია, არ გვექნებოდა ასოცირების შეთანხმება. ეს ხალხია, რომელსაც ყველაზე მაღალი წარმომადგენლობა ყავს ევროპარლამენტში და ევროპული საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში. ეს ის პარტია, ძვირფასო მეგობრებო, რომელსაც ბოლო და უკანასკნელი სიტყვებით ამკობენ ახლა ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომელსაც ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებიდან 10 სახელმწიფოში თავიანთი წევრები ყავთ ქვეყნის მმართველებად, ზოგი პრემიერ-მინისტრის ამპლუაშია და ზოგი პრეზიდენტის რანგში. ამ ხალხზეა საუბარი, პარტია, რომელიც აერთიანებს 91 გავლენიან პოლიტიკურ პარტიას მთელი ევროპის მასშტაბით. ეს ის პარტია, რომელსაც უშვერი სიტყვებით ლანძღავენ ბოლო 2 კვირის განმავლობაში, რომელიც 51
სახელმწიფოს აერთიანებს. წარმოგიდგენთ, ეს არ არის უბრალოდ რომელიღაცა ცალკე აღებული ერთი პოლიტიკური პარტია. თუ შენ გინდა წარმატება და გინდა ინტეგრაცია ევროსტრუქტურებთან, ეს არის ხალხი, რომელთანაც კი არ უნდა იჩხუბო, არამედ პირიქით იმუშაო, მით უფრო ისინი გთავაზობენ შენ მუშაობას და მეტიც შენზე მეტად არიან მოწადინებულნი და როდესაც სხვაგვარი ტაქტიკაა დაპირისპირებული მათ წინააღმდეგ, თუ ბავშვური მიამიტობა უნდა იყო იფიქრო, რომ ქართულ ოცნებას შესაძლოა უნდოდეს კანდიდატის სტატუსის მინიჭება, უბრალოდ მათი აზრით, აი ასეთი სტრატეგიული მიდგომა იქნება წარმატებული საერთო საბოლოო მიზნის მისაღწევად. როგორც არ უნდა დასრულდეს ეს პროცესი, რა თქმა უნდა, გარანტირებულად დღეს თქვენ ევროპაში გიორგი ვერავინ ვერ გეტყვით, აი 2 კვირით ადრედაც კი თუ რა საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ახლა მიმდინარეობს ამ ყველაფერზე დებატებიც, დისკუსიებიც. მე ვფიქრობ საბოლოო გადაწყვეტილება აი ასეთი ცივილიზაციური გადაწყვეტილება ეგზისტენციურად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის საბოლოო ჯამში მაინც მიიღება ხალხების მიერ და არა სახელმწიფო წარმომადგენლების მთავრობების მიერ და კარგია რომ ევროპაში დანახული აქვს რომ ერთხარეს დგას უდიდესი ნაწილი საზოგადოებისა, რომელსაც უნდა ევროპული ინტეგრაცია, რომელიც გულისხმობს რა სიმდიდრეს ქვეყანაში. რატომ არ უხსის ამ მარტივად თუ შეიძლება ვიტყვი? მე ყოველ შემთხვევაში არ მომისმენია გიორგი ძვირფასო მაყურებელო. მე არ მომისმენია არც ერთი ქართული ოცნების ლიდერისგან ახსნა განმარტება ადამიანური ენით თუ რა პოლიტიკური და სოციალური და ეკონომიკური სარგებლები მოაქვს იყო შენ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. მარტივად ეს ნიშნავს, რომ შენ ხარ დაცული უსაფრთხოების თვალსაზრისით, შენ ხარ თავისუფალი, შენ ხარ მდიდარი სახელმწიფო, არც ერთ ევროკავშირის წევრ სახელმწიფოში ომი არასოდეს არ ყოფილა. ეს ნიშნავს და არა მხოლოდ ეს ნიშნავს, რომ მშვიდობის გარანტია ევროკავშირის წევრობა. ევროკავშირის წევრობა ძვირფასო მეგობრებო ნიშნავს, რომ 10-ჯერ მეტი საშუალო შემოსავალი აქვს იმ ქვეყნის მოქალაქეს. ევროკავშირის წევრობა ნიშნავს და მისი მოქალაქეობა ნიშნავს, რომ საშუალოდ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოზე ნებისმიერი მოქალაქე ცხოვრობს 10 წლით, საშუალოდ 10 წლით და დიდ ხანს ვიდრე საქართველოს მოქალაქე. ხო, ევროკავშირის ხანგრძლივობა მეტია და რატომ სოციალური მდგომარეობაა იქ უზრუნველყოფილი და სოციალური გარანტიები არსებობს. ევროკავშირის წევრობა ნიშნავს, რომ შენ თავისუფალი წვდომა გაქვს 450 მილიონიან სამომხმარებლო ბაზართან. ნიშნავს ბევრ სიკეთეს. ნიშნავს თავისუფალ წვდომას ევროპულ საგანმანათლებლო სისტემასთან. ევროკავშირის წევრობა ნიშნავს, რომ შენი კულტურული იდენტობა და ტრადიციები დაცულია და განვითარებულია. და ბევრი კიდევ აი ახლა რაც მე ჩამოვთვალე ამ 1 წუთის განმავლობაში. თუ მე შეიძლება მომიტევეთ ძვირფასო მაყურებელო, მე არ მომისმენია არც ერთხელ ქართული ოცნების არც ერთი წარმომადგენლის მხრიდან საუბარი ამ მხრივ ჩვენს მოსახლეობასთან. იმ ნაწილთან, რომელთანაც მუშაობა სამწუხაროდ ჯერ კიდევ საჭირო არის ქართული ოცნებისვე ბრალეულობით. ვინაიდან და წლების განმავლობაში ისინი თავიანთი პროპაგანდისტული არხებით სხვაგვარად მიქონდათ მათ გზავნილები რაიონულ ცენტრებში და სოფლად და დაბებად. და არა აქვს ბევრს დანახული ის უდიდესი სიკეთე პოლიტიკური და ეკონომიკური. მარტივად პოლონეთის მაგალითი რომ ავიღოთ, ხო? სანამ პოლონეთი გახდებოდა ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, არც ერთი საქართველოს მოქალაქე, კანტაკურდა შეიძლება რაღაც სპორადულად ვიღაცა ჩადიოდა. პოლონეთში სამუშაოდ არ მიდიოდა, ხო? დღეს რა ვითარება გვაქვს სამწუხაროდ ამ ქვეყნიდან გარბიან და მათ შორის ძირითადად პოლონეთში, იმიტომ რომ იქ ყისიერად ცხოვრების ხარისხმა იმატა და 10-ჯერ მეტი შემოსავალი გაუჩნდა ყველა პოლონურ ოჯახს. რატომ? იმიტომ რომ გახდნენ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. აი ეს ყველაფერი შანსის სახით ახლა ძალიან გუნდა საზოგადო იქნება თუ გვერდს ჩაგვივლის ჩვენ. მხოლოდ იმიტომ, რომ ქართულმა ოცნებამ ყველაზე მინიმუმ, ყველაზე ოპტიმისტურად ანტი ქართული ოცნება განწყობილი მოქალაქე თუ იტყვა და იმიტომ რომ უბრალოდ მათ შესაბამისი კვალიფიკაცია ან პროფესიონალიზმი არ აქვთ.
ჩემის აზრით განგებ გადადგმული ნაბიჯებია ისაც ქართული ოცნება აკეთებს. აგვარად. ამასთან დაკავშირებით უნდა დაგისვათ. ისინი მე და თქვენ და ყველას კი არ გავანძღავდნენ ამ კვირების განმავლობაში. არ შეგვიმჩნევდნენ საერთოდ. შენ თუ მიზანი დიდი გაქვს, მიზანი ნათელი გაქვს, მიზანი ეგზისტენციალური გაქვს, ვინ არის? რომელიმე ცალკე აღებული პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე ან წარმომადგენელი ან მედიის წარმომადგენელი, რომელიც შეიძლება არ მოგწონდეს, ხო? არც შევიმჩნევდი. თუ ეს შეიძლება შემოფერხებელ ფაქტორად გამختارიყო ჩემი ინტეგრაცია თუ ვერ გაწევრიანება ევროკავშირში ამ შემთხვევაში სტატუსის მიღება მომხედველობაში. ამიტომ მე პირადად ერთი ცალკე აღებული პოლიტიკოსი ვარ დაწუნებული, რომ ამ ყველაფერს რამდენიმე პოლიტიკოსი, განსაკუთრებით ბატონი კობახიძე, ბატონი ღარიბაშვილი და რამდენიმე კიდე სხვა მაქსიმუმ 5 ადამიანი განგებ ახდენენ ტორპედირებას საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესისა. განსხვავებით იგივე ხა არიან საელჩოში მუშაობენ არაჩვეულებრივი პროფესიონალი ადამიანები იგივე ბრუსელში, იგივე საგარეო საქმეთა სამინისტროში წლების განმავლობაში. ნიკა, ეს ადამიანები, ვინც ეხლა თქვენ ჩამოთვალეთ პოლიტიკოსები, ვიცით რომ დამოუკიდებლად არ მოქმედებენ, ამას არც მალავენ და ამაში არც არაფერი არ არის მოულოდნელი ქართული სინამდვილისთვის. უკვე ევროპის პარლამენტის წარდგენილი რეზოლუციების პროექტებში, მათ შორის IPP-ის მიერ ან ევროპელი კონსერვატორების მიერ პირდაპირ წერია, რომ ერთ-ერთი მთავარი შემოფერხებელი გარემოება მთელს ამ პროცესში არის ბიძინა ივანიშვილი, რომელიც რუსული ოლიგარქიული სტილით მართავს ქვეყანას, მიტაცებულია სახელმწიფო ინსტიტუტები და ეს არის იმ ტიპის შემოფერხებელი გარემოება, რომ ამ ყველაფერთან ერთად საქართველოს დაჩქარებული ტემპით ინტეგრაცია ევროკავშირში არის შეუძლებელი. საბოლოო ვარიანტში რეზოლუციის პროექტის, რომლის განხილვაც ახლა დაიწყება, უშუალოდ უკვე ივანიშვილის სანქცირების საკითხი აღარ ფიგურირებს, თუმცა ამ რეზოლუციების სხვა პროექტებში წარმოდგენილი იყო პარტიების მიერ ინიცირებულში, მაგრამ თავისთავად ის ფაქტი, რომ სანქცირების თემა პოლიტიკური გადაწყვეტილების დონეზე უკვე აყვანილია და შემოსული არის დისკურსში. ეს არის მნიშვნელოვანი ცვლილება მათ შორის ევროკავშირის დამოკიდებულებისა, ივანიშვილის ფიგურის და საქართველოს ხელისუფლების მიმართ. კი. ამ კუთხით რას ელოდებით მომავალში? თუ საქართველოს ხელისუფლებამ შეინარჩუნა ასეთი არათუ ირაციონალური ხისტი დამოკიდებულება ევროპული მოთხოვნების მიმართ და პირიქით გამომწვევად იმოქმედა, გამომწვევობის ერთი მაგალითია ღარიბაშვილის ამ თემასთან დაკავშირებული ვიზიტის წინადღეს ერთ-ერთი წამყვანი კრიტიკული არხის ხელმძღვანელის ნიკა გვარამიას დაჭერა, ხო? ნუ ეს ხო შემთხვევით არ მოხდა, რაც ხადია ზუსტად ამ პროცესის ხელის შესაშლელად მოხდა. ანუ ისინი ტორპედირებენ ეს სიტყვა თქვენს ახსენეთ, ყველასთვის ყველაფერი ნათელია პრინციპში და ევროპაც იწყებს ამ მიმართულებით საკუთარი პოლიტიკის ჩამოყალიბებას. ეხლა თქვენ წარმოადგენთ ყველაზე მსხვილ ოპოზიციურ პარტიას. მე შესავალს ედიტორიალში ვთქვი, აქამდე სულ პრობლემა ის იყო, რომ ოპოზიცია იყო უფრო მეტად დავარქმევდი ამას აგრესიული პროცესის მიმართ და ევროპა ეუბნებოდა, რომ დაწნარდით, დამშვიდით, დაუკვდით, იქ შედით, ინსტიტუტები გამოიყენეთ, ბოიკოტს თავი დაანებეთ, ითანამშრომლეთ და ასე. ეხლა ჩვენ უკვე ხედავთ სურათს, როდესაც ევროპა კიდევ უფრო მეტად კრიტიკული არის თავის დამოკიდებულებებში. ხوار ნიშნავს ეს იმას, რომ ქართულმა ოპოზიციამ თავის ტაქტიკაში ცვლილებები უნდა შეიტანოს და რა უნდა იყოს ეს ცვლილებები? მე მიმაჩნია, რომ ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა ხაზგასვით სხვადასხვა ფორმატებში და პლატფორმებში თქვეს, რომ და არც დაუმალოთ, რომ ისინი აპირებენ თანამშრომლობას ქართველ ხალხთან. მაგრამ დიახაც არც თუ ისე უკვე ქვეტექსტებში იკითხება, რომ ისინი მზად არ არიან თანამშრომლობ ხელისუფლებასთან, რომლებიც საპირისპიროდ მოქმედებენ. დიახაც მინიმუმ შეუფერებლად იქცევიან ნორმალური დემოკრატიული სახელმწიფოსთვის. თუ კი აქამდე რომელიმე შენი ევროპელი კოლეგა გეტყოდა, რომ იცით რა საქართველოს შენ ნორმალური დემოკრატიული სახელმწიფოსთვის შეუფერებლად იქცევა იქ ხელისუფლება, დღეს ძალიან ბევრი ადამიანი უკვე პირად საუბრებში შენ გესაუბრება და არც მალამდე ნუ სიმართლეს ამბობენ და დაინახეს სურათი ცხადად, რომ ხელისუფლება იქცევა ავტოკრატიული სახელმწიფოსთვის შესაფერისად. დიახაც, მე მგონი თქვენ გადაცემაში ვთქვი და ადრე და გავიმეორებ. დიახაც დღეს
თითქმის ყველა ცალსახად აღნიშნავს, რომ საქართველო აღარ არის დემოკრატიული სახელმწიფო, მხოლოდ ავტოკრატიული ნიშნებით. იქცა ავტოკრატიულ სახელმწიფოდ დემოკრატიული ნიშნებით და ეს ნიშნები რა არის? ის რომ დღეს ჯერ კიდევ ეთერში ხართ, ის რომ მიუხედავად ნიკა გვარამიას უკანონო აბსოლუტურად დაკავებისა ტელეკომპანიამ თავარი ჯერ კიდევ ახერხებს ეთერში გასვლას და ტელეკომპანია TV1 და ტელეკომპანია კავკასია და ნინო ლომჯარიას უფრო დამცველი ორგანიზაცია. აბა ერთი წამით მოვაშოროთ ეს 4 თუნდაც სუბიექტი ჩვენი პოლიტიკური საზოგადოებრივი ცხოვრებიდან კლასიკურად ჩამოყალიბებული ავტოკრატიული სახელმწიფო ვიქნებით. ოპოზიციამ რაც უნდა აკეთოს, ჩემის აზრით, ნაწილობრივ ახლა აკეთებს, თან მაღალი დოზით არის შეძლების დაგვარად ყველა ევროპული სახელმწიფოს დედაქალაქში იღებს თავის თავზე მეტ ინიციატივას, ვიდრე ამ ვითარებაში შეიძლება ოპოზიციისგან ჩვენ მოგვეთხოვა, რატომ? იმიტომ რომ ყველას განსხვავ პირველ რიგში ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვართ, ხო? ეს ყველაფერი, ეს ბრძოლა პოლიტიკური პლატფორმიდან, თქვენი ჟურნალისტური პლატფორმიდან რას ემსახურება, ხო? ერთხელ და სამუდამოდ გავიყვანოთ სახელმწიფო სამშვიდობოზე, სადაც იქნება ევროპა არა როგორც გეოგრაფიული ცნებით შემოჩეჩებული და დადებული მაგიდაზე, არამედ ფასეულობათა სისტემაზე, აი ევროპა როგორც ფასეულობათა სისტემაზე იქნება წინა პლანზე წამოწეული. სხვაგვარად ეხა რიტორიკის დონეზე ნებისმიერი ქართული ოცნების აპოლოგეტის გეტყვის, რომ წინ ევროპისკენ, მაგრამ წინ ევროპისკენ რაზე გულისხმობთ მაპატიეთ? იმას, რომ შენ შეგიძლია ყავდეს ქვეყანაში ერთმანეთთან დაპირისპირებული საზოგადოებრივი ჯგუფები, რომლის დაპირისპირებაში ლომის წვლილი მიგიძღვის, მაგრამ არ ყავდეს მსაჯული, ობიექტური და არც აპირებ და რა არის ობიექტური მსაჯული სასამართლო. ხო, ძალიან მტკივნეული საკითხი არის უცხოელისთვის, იცოდეს რომ ქვეყანაში არ არსებობს ნიშანწყალიც კი ობიექტური პირუთვნელი და დამოუკიდებელი სასამართლოში. არა და ეს იყო ერთადერთი მთავარი დაპირება ბიძინა ივანიშვილის 2012 წელს, როცა ის მოდიოდა მართვის სადავებებთან და ეს ძალიან კარგად ახსოვს ევროპელებს. დიახაც, ჩვენ თუ კიდე რაიმე ტაქტიკა უნდა შევცვალოთ დასავლეთ პარტნიორებთან მიმართებაში, არის კიდევ უფრო მეტი და ინტენსიური მუშაობა და ჩვენ საზოგადოებას მე უფრო მეტად გულისხმობდი ქვეყნის შიგნით. იმათ ინფორმირების აუცილებლობა მე მგონი აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ ამ რეზოლუციების პროექტებს თუ წავიკითხავთ, ბევრ ზოგიერთ ოპოზიციონერზე უკეთესად ყოველ შემთხვევაში ლოგიკურად აქვს ჩამოყალიბებული და აღწერილი სურათი. აქ შიგნით რა გეგმები გაქვთ, კოორდინაციის კუთხით, სხვა შედარებით პატარა პოლიტიკურ პარტიებთან ურთიერთობის, საპარლამენტო თვითმმართველობის ორგანოებში წარმომადგენლობის კუთხით და ასე შემდეგ. რა ტაქტიკას უნდა? იქ ახო მარტო შეხვედრები არ გულისხმობს ინფორმირებას გეთანხმებით, არანაკლებ ინფორმირებულნი არიან. უბრალოდ ჩვენმა პარტნიორებმა დაინახონ სანდო პარტნიორები ოპოზიციაში, რომლებიც ადრე თუ გვიან და მე დარწმუნებული ვარ ადრე ვიდრე გვიან ქვეყნის მართვის სადავეებთან სანდოსთან ერთად ნიკა უნდა დაინახონ ალტერნატივა. მაშინ მოდი ასეთ რამეს კითხავ. ხوار ნანოთ სანდოობას რაც შეეხება, ხوار ნანოთ პირადად თქვენს გადაწყვეტილებას, როდესაც ჯერ კიდევ ციხეში იყავით და შარმიშელი ჩამოვიდა და იყო შეთავაზება, რომ გამოსულიყავით და მოგეწერეთ ხელი იმ ხელშეკრულებამ შეთანხმებაზე, რომელსაც მე საბაბად იყენებს დღემდე ქართული ოცნება, როგორ ნაცმოძრაობამ არ მოვაწერა და ჩვენ რო გავედით მე აბა სხვა რა ვალდებულება გქონდა. აი მაშინ რო თქვენ დროულად მიგიღოთ გადაწყვეტილება, მოგეწერათ ხელი, ამ ხრივ ხო გაცილებით წინ არ ვიქნებოდეთ? გიპასუხებთ, მადლობა ამ შეკითხვისთვის. თითქმის არ ყოფილა შეხვედრა ახლა ბრუსელში, სადაც ან შეხვედრის თავში, ან შეხვედრის ბოლოში საკითხი არ შეხებოდა პოლარიზაციას. პოლარიზაციას პოლიტიკურ ჯგუფებს შორის, რაც ჩემის აზრით არის ძალიან მცდარი გზავნილი, რომელიც ჩვენს მეგობარ პარტნიორებს აქვს და ინერციით არიან და იყვნენ აღჭურვილი ამ გზავნილებით. იქ ქართულმა ოცნებამ წლების განმავლობაში და შეიძლება სხვებმაც ამ ხრივ იმუშავეს, თქვენს რომ მარტო ჩვენ კი არ ვართ ცუდები, aber რა ვქნათ, იქ ოპოზიციაც არის და ოპოზიცია გვეწინააღმდეგება და შესაბამის სინამდვილეში თუ ვეწინააღმდეგებით რაში, ხო, ეხა ქართული ოცნების გადამკიდე ამ წლების განმავლობაში შეიძლება ოპოზიციის დამსახურებაც იყოს ერთ-ერთი რომ ბრძოლაში დავრჩით. და პოლარიზაცია არ არის პრობლემა, პოლარიზაცია არა, ვერტიკალიზაციაა პრობლემა. პრობლემაა ძალაუფლების შტოების აღრევა და ამას ძალიან გულახდილი საუბარი მქონდა და არც თუ ისე ხანმოკლე. და თუ კი რამე მართლაც გამიხარდა, არის აი ამ შეხვედრების შემდეგ ნათლად, აი ნამდვილად დაინახეს, რომ ოპოზიციის როლი პოლარიზაციაში არ არსებობს.
მითხარით, სად შეიძლება ცალკე აღებულმა ერთმა პოლიტიკოსმა, ამ შემთხვევაში რადგან მე ვარ თქვენი სტუმარი, ნიკა მელიამ, როგორ უნდა ვიმოქმედო, თუ კი მართლაც აქვს პოლარიზაციას ადგილი, რომ ეს პოლარიზაცია არ გაგვივიდეს. შემთხვევით პირიქით ხო არ ხდება, ხო? ნამდვილად ჩვენ მომავლის გადმოსახედიდან უყურეთ ბევრ პროცესს, ჩემთვის შედეგია მნიშვნელოვანი და ქართული ოცნების დამარცხების შემდეგ ეს ქვეყანა არის სამართავი და ეს ქვეყანა არის ეკონომიკურადაც, სოციალურადაც, პოლიტიკურადაც, უსაფრთხოების თვალსაზრისითაც, თავდაცვითი თვალსაზრისითაც გასაძლიერებელი, ხო? და სხვა პასუხისგებლობა გვაქვს. ამიტომ ეს გზანილი ჩემთვის საპატივცემულო დასავლელი პარტნიორებისგან იმდენად მცდარია, რამდენადაც მცდარი იყო დაუშვათ 2008 წელს, როდესაც ნაწილი მათგანი, იმიტომ რომ არ იყვნენ კარგად ინფორმირებულნი, საუბრობდნენ რომ იქ ემად მართლა საქართველოს როგორც სახელმწიფომ ხო არ შეუწყო ომის პროვოცირებას ხელი. ამიტომ მაინდამაინც ბოლომდე შეიძლება ვერ დაგითანხმოთ რომ არ არის საკითხი, სადაც ჩვენ კიდევ უნდა მოვფინოთ ნათელი ყველა ჩვენს გულახდილ კომაკთან საზღვარგარეთ. აი ერთი საკითხი ასეთი დაგისახელეთ, პოლარიზაცია, რომელიც არის უბრალოდ მოგონილი პრობლემა. სინამდვილეში თუ კი ვინმე რაიმე სახით პოლარიზებას აღვიოს, ეს არის ვინც არის მართვის სადავებით, იმიტომ რომ იქ ხედავენ ერთადერთ ჩანს. მე არ ხედავ რომ ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი არის ძლიერი სუბიექტი, ძლიერი პოლიტიკური გაერთიანება, ჩემთვის ნაკლებად არის ის პოლიტიკური გაერთიანება, კრიმინალიზირებული რაღაცა დაჯგუფება, ბიძინა ივანიშვილის აი ამ ხელისუფლებამ იცის, რომ მის სიტყვას ანუ ავტორიტეტს ძალა დაეკარგა და ძალის ავტორიტეტით მოქმედებს. გასაგებია, მოქმედებს თავისი სტრუქტურები და ასე შემდეგ და სისტემით, რომელიც ჩამოაყალიბა, მაგრამ ამ ტიპის ავტორიტარული მმართველობის გადალახვა და დაძლევა მშვიდობიანი მეთოდებით შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი საზოგადოების დიდი ნაწილი უჭერს მხარს საერთო ოპოზიციურ ძალისხმევას. და ჩემი კითხვა ზუსტად ამას უკავშირდებოდა. დასავლეთსაც ეს ჭირდება, ანუ ივანიშვილი ვინ არის, ახსნა აღარ ჭირდება, მათ რეზოლუციის პროექტში ჩაწერეს უკვე, რომ ეს კაცი არის ერთ-ერთი მთავარი ხელის შემშლელი გარემოება ქვეყნის ევროპული მომავლის. ახლა თქვენი და თქვენი კოლეგების საქმეა აჩვენოთ ალტერნატივა არა მარტო იმდენად დასავლეთს, არამედ საკუთარ მოსახლეობას, იმ ნაწილს, რომელსაც იმედგაცრუება ჭირს, რომელიც გადაღლილია, იმიტომ კი არა, რომ ენერგია აღარ აქვს, იმიტომ რომ მას ახალი სტიმული ჭირდება, ახალი ბიძგი ჭირდება, ახალი პოლიტიკური პროცესისთვის და ვაზუსტებ კვლავ ჩემს კითხვას. მეტი თანმიმდევრულობა არის თუ არა საჭირო ოპოზიციაში, დაგისახელებ კონკრეტულ მაგალითებს. მაგალითებს არა მარტო თქვენთან დაკავშირებით, მაგალითად რჩებით პარლამენტში, მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე რატო გამოდის გარეთ? თქვენ კი არა, მამუკა ხაზარაძე რატო გავიდა გარეთ, თუ რჩება შიგნით ლელო? ან ნაციონალური მოძრაობა რატო რჩება შიგნით, თუ თავმჯდომარე აღარ არის შიგნით? ან თუ გარეთ ხართ, რას აკეთებთ იმისთანაც, რომ პარლამენტში ჯდომით მოცდებოდით? მოკლედ, რას აკეთებთ ერთად? რა გაკვეთილები გამოიტანეთ? ეს არის ახსენეთ. დიახაც, გულუყულობა იქნებოდა და ამაზეც იყო საუბარი და მექნება მუდმივად საუბარი, სანამ ამ საკითხსაც ნათელს არ მოვფენ. ვინმეს ჰქონდა, ან ექნებოდა მოლოდინი იმ შემთხვევაში, ჩვენ თუ თავის დროზე არ მოვაწერდით ამ დოკუმენტს ხელს, რომ ქართული ოცნება ამ შეთანხმებიდან არ გამოვიდო და ათმა უნდა არა, შესაძლებელია მამალმა თქვას, რომ სალაპარაკო აღარ ექნებოდა, სალაპარაკო არ ექნებოდა, მაგრამ ეხლა მაპატიეთ, ჩემი როლიც ხო გასათვალისწინებ, მე მომთხოვეს ციხიდან გათავისუფლებამდე მომეწერა დოკუმენტზე ხელი, რომელიც გულისხმობდა აღიარებას ჩემი ბრალეულობის, რომ მე ვაწყობდი 20 ივნის სახელმწიფო გადატრიალებას. ეს იყო თავარი პირობა, რომ მე უნდა მომეწერა დოკუმენტისთვის ხელი, სადაც ვიტყოდი, რომ კი ბატონო შემიწყალეთ. და არ ვაპირებდი ნამდვილად ზნეობრივ კომპრომისზე წასვლას. შეიძლება წავიდე პოლიტიკურ კომპრომისზე, მაგრამ ზნეობრივ კომპრომისზე ნამდვილად არ წავიდოდი და მე არ მიბრძოლია ციხეში მოხვედრამდე, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ძირეული ცვლილებები არ მომხდარიყო. და რა როგორ მოხდა შემდეგში, როგორ გამვითარდა მე სანამ იმ 3 თვის განმავლობაში ციხეში ვიჯექი, ამაზე ახლა საუბრით თავს არ შეგაწყენთ, ვინაიდან შეიძლება კონფრონტაციული ნოტები შემოვიტანო, მაგრამ დიახაც პასუხი მათ შორის ჩემს ევროპელ კოლეგებთან იყო, თქვენ რო ყოფილიყავით ჩემს მაგივრად, კაპიტულიანტურ გადაწყვეტილებას ხას მოვაწოდეთ, არ ვაღიარდი, მაშინ რატომ მივდივოდი, რატო ამბობდი, რომ მე არ უსამართლო გირაოს არ გადავიხდიდი. დიახაც დათქმა ეს იყო, გიორგი, მე ციხიდან გამოსვლამდე და გამოსვლისთანავე
მარტო შალმიშელის დოკუმენტისთვის ხელი არ უნდა მიმოწერა. გასაგებია. ეხლა დღევანდელობაში გადავიდეთ. გავცილ სივრცე განვითარებისთვის, გაუმჯობესებისთვის ყოველთვის არის მეტი და მეტი. ჩვენ ამ შემთხვევაში როგორც ყველაზე მსხვილ ოპოზიციურ პარტიას გომართებს კიდევ უფრო მეტი ხარისხობრივი, მეთოდური, სისტემური მუშაობა, რომელსაც ადგილი ექნება და მე დარწმუნებული ვარ თქვენ ადამიანი, რომელიც ძალიან ყურადღებით აკვირდებით პოლიტიკურ პროცესებს, მცირე ხანში ამ კონტრასტულ სხვაობაზე დაინახავთ. დიახაც, მიუხედავად იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილი სიკვდილის პირად ყავთ მიყვანილი, მიუხედავად იმისა, რომ ნიკა გვარამია ყავთ აბსოლუტურად უკანონოდ დაპატიმრებული ერთის და მეორეს, მიუხედავად იმისა, რომ სხვა პოლიტიკური პატიმრებიც არიან ძმები წულუკიძეები, თავლიანები, იგივე ჯემალ ქიქავა, ხო ეხა ადამიანთან მე ხარ მეგობრული ურთიერთობა, რა შორში აქვს მეგობრობა, ხო? მხოლოდ იმიტომ არის წინასაპატიმრობაში ადამიანი, მიაყენა თუნდაც სიტყვიერი შეურაცხყოფა მათი თქმით სასამართლო სტომათა დარბაზში და არის თვალსწრაფი ორი თვით წინასაპატიმრობაში, ხო? ამიტომ საჭირო არის ყველაფრის და მიუხედავად საუბარი ყველა საკითხზე და ჩვენება და დემონსტრირება მთელი საზოგადოებისთვის, რომ ნაციონალური მომძრაობა სულ უფრო და უფრო მზად არის ხელისუფლებაში მოსასვლელად და რა გულისხმობ აქ. იცის მოსვლიდან სულ მცირე ხანში რას აკეთებს ეკონომიკური მიმართულებით, რას აკეთებს სამხედრო თვალსაზრისით, რა რეფორმებს გაატარებს სოციალური მიმართულებით, იგივე დაწყებული საბავშვო ბაღებიდან გაგრძელებული, არ ვიცი, სამუშაო ზოგადად ადგილების შექმნა, არ შექმნის, შემცირების ბიუროკრატიის, როგორ აღმოფხვრი კორუფციის ეს ყველაფერი დიახაც იქნება ჩვენი მხრიდან აქტიურად პედალირებული. მათ შორის ჩემი როგორც პარტიის თავმჯდომარის მხრიდან ეს ახლა ამ წუთის მდგომარეობით შესაძლებელია ბევრისთვის სამართლიანად აკლია ბევრს, რომ ამაზე არ ვსაუბრობთ, მაგრამ ამას ჰქონდა და აქვს სუბიექტური და ობიექტური მიზეზი, მაგრამ იგივე მიხეილ სააკაშვილის, იგივე ნიკა გვარამიას, იგივე სხვადასხვა კიდევ პოლიტიკური პატიმრების, რომელიც ჩამოთვალეთ თამრენა დაწყებული ძმები წულუკიძეები და ჭელიძეები და ქიქავა, ხო და გიქოშვილი და ბევრი არიან ნამდვილად. მათ გათავისუფლებაში ჭირდება საზოგადოებრივი ხარდაჭერის გაზრდა სხვადასხვა ჯგუფებში. არ არის ნაციონალური მოძრაობა მხოლოდ და ქართული ოცნება, ხო ამ ქვეყანაში. ეგ მე შეკითხვაშიც დაგისვით, ზუსტად ყურადღებას მაგაზე ვამახვილებ, რომ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები რაოდენობრივად არ ყოფნის სახელმწიფო ცვლილებას. დიახაც. ამიტომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე ნაციონალური მოძრაობა რისთვის იქნება მზად, ეს არ არის საკმარისი მნიშვნელოვანი პოლიტიკური ცვლილებისთვის. ხალხმა უნდა დაინახოს თქვენთან ერთად, სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად თანამშრომლობის რეფორმებისთვის ხართ მზად. ალტერნატივა ამას ნიშნავს. თქვენ მარტო ალტერნატივად უმრავლესობა უბრალოდ ვერ აღიქვამს და ზოგიერთს კიდევ საწინააღმდეგო აზრიც აქვს. ხო, მაგრამ იმ საზოგადოებრივ ჯგუფებშიც არის მუშაობა საჭირო. მეც და ჩემმა მეგობრებმაც უკანასკნელი არჩევნების განმავლობაში ცხადად, ანუ ემპირიულად მოვახდინეთ ჩვენება, ჩვენი მზადყოფნისა, თანამშრომლობისა სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან და დაავთმეთ მაქსიმალურად სამართლიანად ჩემს აზრით შესაძლებელია ჩვენი ხარდაჭერა ნაწილს ეს ნახეთ და ბევრი მიესალმა იმის შემდეგ რატო გაგრძელებას არ აქვს. ამის შემდეგ მე მიმაჩნია, იცი, სიმართლე თქვა. რა თქმა უნდა. მე მიმაჩნია, რომ ნაციონალურ მოძრაობამ ამ ეტაპზე ინდივიდუალურად უნდა გააკეთოს მაქსიმუმი, რომ გაძლიერდეს ყველა მიმართულებით, როგორც პოტენციურად გასატარებელი რეფორმების წინაპლანზე წამოწევით, ასევე სტრუქტურულად, მაგრამ ამავე დროს პარალელურად რა თქმა უნდა შეინარჩუნოს ბევრი შეხების წერტილები სხვადასხვა პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიებთან, მაგრამ თავისუფლად ჩემმა მეგობარმა კოლეგა ოპოზიციურ პარტიებმაც, რომელთაც თქვენ ეძახით შედარებით მომცრო პოლიტიკური მათ თავის საქმე აქვს აკეთებენ და გაიზრდებიან. მათი ინფრასტრუქტურა და მათი ხარდაჭერაც უნდა გაიზარდოს. თავად ნაციონალური მოძრაობა როგორც ასეთი, მიუხედავად გაყალბებისა, მიუხედავად იმ ენით აღუწერელი სტილის არჩევნებისა, რომელიც ამ ქვეყანაში ტარდება, ხო, გარედან რო შეხედო მაჩვენებელს, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა აჩვენებს, ხო, წლიდან წლამდე 31%, 32%, 33%, სავსებით საკმარისი უკვე იქნებოდა. მიუხედავად იმისა, რომ 50% ქართული ოცნება ვერასოდეს ვერ გადასცა 2016 წლის შემდეგ, თუ ჩვენ გვეყოლებოდა ოპოზიციურ პოლიტიკურ ველზე, რამდენიმე ოპოზიციური პარტია, ვინც გადალახავდა თუნდაც 3%, თუნდაც 4%. ამიტომ მე შეიძლება პარადოქსალურად მოგეჩვენოთ
დიდი მიზნის მიღწევისთვის პრაგმატულად გულშემატკივრობს სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც. მე პირადად თანახმავარ 24 საათის განმავლობაში მათთან აქტიურად ვითანამშრომლობ საჯარო სივრცეში. მაგრამ მე ვფიქრობ, მათ უნდა ააშენოს საკუთარი პარტიული იდენტობას. ეხლა ხვალდაზე გრო არჩევნები ჩაინიშნოს. ხომ ბევრი ოპოზიციური პარტია ვიცით, ვინც ბარიერს გადალახავს? არა. ამიტომ მე მიმაჩნია, ნახეთ, უნდა გავყოთ ოდენა. უნდა დავამთავროთ ერთი კითხვა მინდა მოვასწროთ. თანაშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ვაპირებ, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ამ საქმეში დიდი ინვესტიცია ჩავდება, ემოციური, ფიზიკური, მე და ჩემმა მეგობრებმა და რა თქმა უნდა, ამ თანაშრომლობას ჩვენ ხელიდან არ გაუშვეთ, რამე თუ ერთად უნდა ვმართოთ ეს ქვეყანა განსხვავებით ქართული ოცნებისგან, აბა რას ვაჩვით ქართულ ოცნებას, ჩვენ თუ არ გავითვალისწინეთ ის მანკიერება რაშიც ვართ, ხო, ჩვენ გვინდა ერთხელ და სამუდამოდ ტკინვეული რეფორმების გატარება ამ ქვეყანაში, რომ ვერაცოდეს ვერ მოიგდოს ქვეყანა როგორც საკუთარი საბავშვო. ამას სჭირდება კოალიციური მმართველობა, მაგრამ მეორე ხრი. ნიკა, ამ შემთხვევაში არა მარტო ქართული ოცნების, ნაციონალური მოძრაობის მმართველობის გამოცდილების გათვალისწინებასაც გთხოვოთ, ამ შემთხვევაში საზოგადოების გარკვეული ნაწილი, ხო? მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას რაც შეეხება, ბოლო კითხვა ეს მინდა დაგისვა. ბევრი ახალი ამორჩეველი ყავს, მე არ დავეთანხმები ბევრ ადამიანს, ვისაც ბევრი ახალი ამორჩეველი ყავს, პარტიას უბრალოდ არ იქნება უცხოელობა. ეს ამორჩეველი პოლიტიკურ აქტივობაში მანამდე უნდა გამოჩნდეს, ხო? კი ბატონო, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, კიდევ უფრო მეტი გვინდა. პოლიტიკური კალენდარი თავისას უკარნახობს, მაგრამ იმის შუაში არ შეიძლება პროცესი მკვდარი იყოს. საუბრობთ ჩვენ, რა თქმა უნდა, ვერ იქნება თქვენ დაინახეთ, ეხლა მთელი ენერგია მოყვარებულია 24 ივნისამდე. კი, აი ამ 24 ივნისთან დაკავშირებითაც აქტიურობა არის მნიშვნელოვანი, ხო? კი, მე ვფიქრობ, კი, და იქნება მსგავსი აქტიურობები. კარგი, პარტიასთან დაკავშირებით ამი დავამთავროთ, ნიკა, თქვენ მე მგონი ევროპაში იყავით მაგ მომენტისთვის, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა თავის Facebook გვერდზე გამოაქვეყნა განცხადება ფაქტობრივად, სადაც ეწერა განმარტება იყო, რომ ის არ არის პარტიის თავმჯდომარე, რომ შეცდომით მოიხსენებენ მათ შორის მედიაში ნაციონალური მოძრაობის ლიდერად, რომ ის არ იღებს გადაწყვეტილებებს პარტიის მიმდინარე თემებთან დაკავშირებით და რომ პარტიას ყავს თავმჯდომარე ნიკა მელია, რომელიც არის პასუხისმგებელი პირი სხვა ლიდერებთან ერთად გადაწყვეტილებების მიმღები. სიმართლე გითხრათ, ბევრისთვის მოულოდნელი და გაუგებარი იყო ეს განმარტება რატო გახდა საჭირო. თქვენ თუ შეგიძლია გითხრათ რაიმე ამის თაობაზე, რამე ხო არ ხდება ისეთი პარტიაში, რის გამოც სააკაშვილის ეს განცხადება აუცილებელი გახდა. ბევრი მიმართულებით, ბევრი ფრონტით მუშაობს საკითხების გადასაწყვეტად. მათ შორის, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილისა და ნიკა გვარამიას უკანო პატიმრობიდან დასნისთვის. არის საკითხები, რომელზეც მე ჯერ არც ვლაპარაკობ და არც საუბრობ, რაც ამ კონკრეტულ ადამიანს ეხება, იმიტომ რომ ყველაფერი საბოლოო ჯამში ითქმევა, მაგრამ არა ამ მოცემულ კონკრეტულ ვითარებაში. ის, რაც მე თქვენს გადაცემაში არ თქვი, არ ნიშნავს, რომ პარალელურად არ მიმდინარეობს. დიახაც, აქტიური მუშაობა მიმდინარეობს მიშასა და ნიკას დასახსნელად. ნამდვილად აქტიური. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ მიხეილ სააკაშვილის განცხადებას, მე ვფიქრობ, აქ წაიკითხო განცხადება სხვაგვარად ვიდრე არის დაწერილი, უბრალოდ წინასწარ განწყობა უნდა ქონდეს მაშინ არასწორი და მავანმა ნაწილმა მოახერხა ამ განცხადების ისე წაკითხვა, თითქოს მიხეილ სააკაშვილმა უარი თქვა იმ მემკვიდრეობაზე, რომელიც უკავშირდება ნაციონალურ მოძრაობას და ნაციონალურ მოძრაობა მას უკავშირდება დამფუძნებელია, ხო? მაგრამ კი ბატონო, რა თქმა უნდა, ვარ პარტიის არჩეული თავმჯდომარე, მაქვს მეგობრული კოლეგიალური ურთიერთობა მიხეილ სააკაშვილთან, ჩემს მეგობრებთან, პარტია აუცილებლად უნდა დადგეს კიდევ უფრო განახლებულ რელსებზე, სადაც მეტი და მეტი ახალი თაობის წარმომადგენელი და არა მაინც ახალი თაობის წარმომადგენელი, მეტი ახალი ადამიანი მოვა და მე ვამაყობ ამ შესაძლებლობებით, რომელიც მომეცა ამ არც თუ ისე ადგილობრივად ვთქვათ პერიოდში, როდესაც ჩვენ ერთი მხრივ ყავს პოლიტიკური პატიმრები, მეორე მხრივ ყავს დასამარცხებელი ოლიგარქი, მესამე მხრივ უნდა იფიქრო ხელისუფლებაში მოსვლისთანავე რას გააკეთებ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჩემი როგორც თავმჯდომარე და ჩემი მეგობრების საკითხებია, რომელიც უნდა გადაწყვეტს. ამიტომ მიხეილ სააკაშვილის განცხადებაში არაფერი არ ყოფილა გარდა მხარდაჭერისა, გარდა სოლიდარობისა, არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ქვეყანაში არსებობენ ჯგუფები ქართულ ოცნებაში, სპეცსამსახურებში, განსაკუთრებით, რომლებიც ჩემი დაკვირვებით, მე არავის ჩემ მოსაზრებას თავს არ ვახვევ, რომლებიც რიგ ადამიანებში სპეცსამსახურების გულისხმობ დებენ ინვესტიციას, რომ პოლიტიკური, კომუნიკაციური
გავლენა მოაპოვებინონ, ან ცნობადობა გაუზარდონ, თუ ცნობადობა დაბალიათ, ან თუ საერთოდ არ აქვს ცნობადობა, ეს ცნობადობა გაუჩინონ და ამ ადამიანებმა მერე ანუ კრიტიკული ბედიის ფარგლებში, გადაცემებში იარონ და ქაოსის ბაცილები შემოიტანონ მუდმივად. მე ასეთ დაკვირვების შედეგად ასეთ ადამიანთა არც თუ ისე ნაკლებობას ვხედავ ჩვენ დღევანდელ რეალობაში და ზუსტად ეს არის ოლიგარქიული რეჟიმი. აბა შენ თუ ეხა მართლა გულწრფელად გინდა ოპოზიციის წარმატება, ოპოზიციის გამარჯვება მართლაც ვერაგ მტერზე, შენ თუ გავს გულახდილად რაიმე ალტერნატიული პრაგმატული მიზანზე ორიენტირებული და შედეგზე ორიენტირებული გეგმა არ არის აუცილებელი რომ ნიჰილიზმში ჩააგდო საზოგადოება და პირდაპირ ეთერში ლანძღო ოპოზიცია და თავს ოპოზიციონერად ასაღებდი. ამიტომ ჩემი აზრით მიხეილ სააკაშვილის განცხადება იყო თავიდან ბოლომდე ხარდაჭერითი ხასიათის. მან იცის როგორ მუშაობს ბიძინა ივანიშვილი როგორც ოლიგარქი. მან იცის რომ ბიძინა ივანიშვილს არ აინტერესებს ქართულ ოცნებას 2-3% ხარდაჭერა გაიზრდება თუ შემწირდება. რაც აინტერესებს ბიძინა ივანიშვილს არის შემდეგი, რომ მუდმივად ოპოზიციურ ველზე იყოს დაპირისპირება და დაპირისპირება მათ შორის, რა თქმა უნდა, ზოგჯერ მიშელ სააკაშვილის სახელითაც, რომელიც იმდენად შეურაცხყოფელია მიხეილ სააკაშვილის და მთელი ჩვენი პარტიისთვის, რამდენადაც ნაკლებ შეიძლება წარმოედგინოს. ამიტომ მე ვარ ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი პოლიტიკური პროცესი და პოლიტიკოსობა ნიშნავს, რომ სირთულეებში მყოფმა უნდა ეს სირთულეები გადალახო და რაც უფრო რთული, რაც უფრო წინააღმდეგობრივია ეს გზა, მით უფრო დიდი და მყარი იქნება გამარჯვება, რომელსაც ყველანი ერთად ჩვენ მოვიპოვებთ და ჩვენი შვილები და მომავალი თაობები მე ჯერა იამაყებენ ჩვენი შრომით და ღვაწლით, რომელიც იქნება აუცილებლად შედეგის მომტანი. დიდი მადლობა. მადლობა პირიქით. ბოლოში ოპტიმისტური. აი მართლა ჯერა, იცით რა, ერთი დღე არ გავჩერდებოდი ამ პროცესში, გიორგი. ერთი დღე ხა 10 წელიწადი მე მესმის არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ მოლოდინი ჩვენსგან, დაავიწყოთ რომ ვართ პოლიტიკური გაერთიანება და სპეცდანიშნულების რაზმის ხელმძღვანელად აღმიქვამენ. გესმით, შეიძლება ეს სტანდარტი მე-11-ე დავაწესე, მაგრამ რომ არ მჯეროდეს გარღვევის ამ მანკიერი მოჯადოებული წრისა, არათუ ერთი საათი ვერ გავჩერდებოდი იქ, სადაც არ მჯერა რომ შენი ძალისხმევა შედეგზე გაგიყვანს. ამიტომ მჯერა მიუხედავად იმ წინაღობებისა და ძალიან ოქრო-ბოქრო პოლიტიკური გზებისა, სადაც ბევრი შიდა და გარე მტერი ყავს და ეს ყველაფერი არის ხასიათი ოლიგარქიული მმართველობისა, ეჭვი არ მეპარება, რომ ჩვენ ვიქნებით ჩვენი ერთ დღეს ძალიან მდიდარი კეთილდღეობით სავსე სახელმწიფო. მადლობა. ნიკა მელია იყო ჩვენი გაცემის პირველი სტუმარი.